მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ესეთი საჯარო გაშლები. ტაროსგან ინფორმაციები და პროგნოზები. დღეს თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო. ოშო ძენ ტარო და ჯეინ ოსტინის ტარო. Და ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა ჩაფიქრებულ ადამიანთან როგორ ხედავს ტარო? Ნახოთ აბა. Რა ენერგიები გიწყობენ ხელს? Ზეციური ძალები, ნეგატიური ძალებია თუ პოზიტიური ძალები? Აბა ნახოთ ამას როგორ ხედავს ამ ყველაფერს ოშო ძენ ტარო და ჯეინ ოსტინის ტარო. Ნახოთ. Რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინება თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას რამდენად გაქვთ პერსპექტივა შეხვედრის? ურთიერთობა არის ან დაკავუზებული, ან დროებით დაშორებულები ხართ. ყველაფერი ხდება. თქვენ გონიათ, რომ ვერასოდეს ვეღარ ნახავთ, ხო ესეა? ყველაფერი ხდება. Შეიძლება ნახოთ კიდევაც, შეიძლება გაგრძელდეს კიდევაც თქვენი ურთიერთობა, რომ ნახოთ. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ორ ვარიანტად ესეც აქეთ დავდოთ. ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? Ესე იგი, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, თქვენი და მისი, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა და როგორ ხედავს ტარო ამ პროცესებს? Როგორ ხედავს? Მოდით ჯერ შევეკითხოთ თავდაპირველად თქვენი ურთიერთობა. Როგორ ხედავს დღეს თქვენს ურთიერთობას ტარო? ჯეინ ოსტინის ტაროს ვკითხოთ ჯერ პირველი ვარიანტისთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც წამოვა ინფორმაცია ტაროდან. Გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ეს ყველაზე რეზონირდეს, ეს იქნება სპეციფიკური ინფორმაცია, რამდენადაც თვითონ სათაური წაისეთი სპეციფიკურია. ესე იგი, ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც არიან დროებით დაშორებულები, დაპაუზებული ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ან შეიძლება გონიათ, რომ საერთოდ დაშორდით. Ნახოთ აბა, თუ არის პერსპექტივა მასთან შეხვედრის. Რამდენად გაქვთ შეხვედრის პერსპექტივა მასთან? აბა ნახოთ. და რა ენერგეტიკა ტრიალებს აი ამ თქვენს ურთიერთობაში? აბა ნახოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს ურთიერთობას დღეს. დღეს როგორ ხედავს? ნახოთ აბა. Არგანებს ვიღებთ თქვენს თვალწინ, რომ არ გეგონოთ, რომ წინასწარ ვარჩევ და ისე ვდებ აქ არგანებს. თქვენს თვალწინ მოხდება მათი ამოღება და ეს ინფორმაცია იქნება ვიღაც კონკრეტული ადამიანის ან ადამიანების. თქვენ თვითონ მიხვდებით, მოკლედ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას დღეს ჯეინ ოსტინის ტარო? აბა ვნახოთ. Მოიპოვება, ესე იგი, ესეთი სამი არგანი ამოვიღე და ახლა ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის თქვენ გართობთ ეს ურთიერთობა თითქოს ერთობით. თქვენ იცით როგორც წარიმართება ეს ურთიერთობა, რომ ის თქვენგან ვერ წავა და არ წავა. Გესმით? Თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ის დაგიბრუნდებათ აუცილებლად. აბა ნახოთ მეორე. აი ჩემო კარგო, ნახეთ. ამ ეტაპზე ზურგი დგას თქვენგან. ზურგი დგას თქვენგან. აბა ნახოთ მისი გრძნობები აქვე ჩავეკითხოთ აბა. ჩავეკითხოთ აქვე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ.
მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ის დარწმუნებულია, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა. Ძალიან მტკივნეულად განიცდის ამ ამბავს. Აბა ნახოთ მისი სურვილი ამ ურთიერთობაში დაბრუნების სურვილი რამდენად აქვს. Აქვს მას დაბრუნების სურვილი, თანაც ძალიან. Ის ელოდება თქვენგან ყურადღებას, ძალიან პატარა ყურადღებას საჭიროა, რომ საკმარისია, რომ მან გადმოდგას ნაბიჯი თქვენკენ. Აბა და მესამე ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ხედავს. Მისი მხრიდანაც და თქვენი მხრიდანაც მოკლედ არის დიდი სიყვარული. Ეს არის დიდი გრძნობები, დიდი სიყვარული. Უბრალოდ რა არის იცით, ხანდახან შეყვარებულები ხელოვნურად ქმნიან ხოლმე რაღაც კონფლიქტს. Ეს ალბათ როგორც გადატვირთვა, გრძნობების გადატვირთვის პრინციპია, რაღაც ესეთი ბუნებრივი, რომ უფრო მეტად მოენატროთ ერთმანეთი და ასეთნაირად ისინი უფრთხილდებიან ამ ურთიერთობას. Რომ შეხვდებიან განახლებული გრძნობებით და განახლებული სიყვარულით. Ძალიან კარგი. Მოდით ახლა ვნახოთ პერსპექტივას, როგორ ხედავს. Უკაცრავად. Ესე იგი, ახლა როგორ ხედავს, ჩვენ გავიგეთ. Ახლა როგორ ხედავს და პერსპექტივა ვნახოთ, აბა პერსპექტივა. Მასთან შეხვედრის პერსპექტივა რამდენად გაქვთ? Მასთან შეხვედრის პერსპექტივა გაქვთ ჩემო კარგო და ეს იქნება განახლებული ურთიერთობა გრძნობებით, სავსე ურთიერთობა სიყვარულით და სიხარულით სავსე ურთიერთობა. Თქვენ ორივეს ძალიან გიყვართ ერთმანეთი და რატომ ტანჯავთ ერთმანეთს? Იმიტომ რომ უფრო მეტად მეტი მგზნებარებით შეხვდეთ ერთმანეთს, ხო? ხო ესია? განახლებული სიყვარული, განახლებული გრძნობები. Მოდით ნახოთ ახლა ოშო ძენ ტაროს შევეკითხოთ. Ოშო ძენ ტაროს შევეკითხოთ ახლა ჩვენ რა ენერგიები ტრიალებს აი ამ ლამას გრძნობებში. Რა გრძნობებიც აქვთ აი ამ ახალგაზრდებს? Ვნახოთ, რა ენერგიები ტრიალებს. Პირველი ვარიანტისთვის ვშელობთ, ის საუბრობთ. Პირველი ვარიანტი. ენერგიებთან. Რა ენერგიებზე ვსაუბრობთ აქ ჩვენ? Ურთიერთობა, რომელიც საშიშროების წინაშე დგას. Აბა ნახოთ, აი აქ რა არის, რა საშიშროება დგას? მესამე პიროვნება ხომ არ არის? მამაკაცის მხრიდან მოდის უფრო მეტი ორგულობა, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ორგულობა, თორე თქვენი მხრიდან არა, მამაკაცის მხრიდან. Ის სერიოზულად არ უდგება ამ ურთიერთობას, ჩემო კარგო. Მას არ აინტერესებს ამ ურთიერთობის გაგრძელება, მას უნდა ეს ურთიერთობა დროებით, დღეს, აი ამ გზნებარე გრძნობებით, ამ ცეცხლოვანი გრძნობებით. მაგრამ ხანგრძლივობა, აბა ვნახოთ ხანგრძლივობას როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო, ამ ურთიერთობის ხანგრძლივობას გრძელვადიან. Გებატონო, არ არის გამორიცხული, რომ გრძელვადიანი იყოს ეს ურთიერთობა. Მოდით დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ მაშინ. დაოჯახების პერსპექტივასთან დაკავშირებით არის ასეთი ინფორმაცია. Ეს არ არის ის არგანი და ის ინფორმაცია, რომ მე ვთქვა დარწმუნებით, რომ თქვენ დაოჯახდებით. Არ არის ეს ის არგანი, არ მაძლევს საშუალებას ეს არგანი მაგ ვთქვა. ნახოთ. Თუმცა რაღაცეები, რაღაცა პროცესები, რაღაცა თავგადასავლებს თქვენ ერთად შეესწრებით, რომ თქვენ ერთად გამოივლით აი ამ რაღაცა თავგადასავლებს. ეს იქნება სასიხარულო თუ საწყენი, მოკლედ რაღაცა გზას თქვენ ერთად გაივლით. მაგრამ დაოჯახება არ ჩანს, ჩემო კარგო, და რა გავაკეთო? აბა ნახოთ, ისევ ჯეინ ოსტინ შევეკითხოთ.
დაოჯახების პერსპექტივა ამ წყვილისთვის, დაოჯახების პერსპექტივა, ვამნახოთ. Დაოჯახების პერსპექტივა. Აი თქვენ ამოხვედით აქ ჩემო კარგო, არჩევანს აკეთებთ. Დადგება თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი მომენტი, როცა არჩევანის წინაშე დადგებით, რომ რა გააკეთოთ, გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან თუ დარჩეთ. Აბა მოდით რას გირჩევთ, ჯეინ ოსტინის დარო, ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას. Აბა ვნახოთ დარჩენის პერსპექტივაზე. Აი ისევ გზების ძებნის არკანია, თქვენ გზებს ეძებთ, ეს არის ცხრიანის მონეტები, თქვენ გაგმაყოფილებთ ეს ურთიერთობა, მაგრამ კიდევ რაღაცა გზებს, იცით რა არის, რაღაცა გაურკვევლობა თითქოს ამ ურთიერთობაში, იცით, გაურკვევლობა, რაღაც აი ბოლომდე არ ხართ კიდევ გარკვეული თქვენ ამ პიროვნებაში, ეს არის უფრო თამაში, ეს არის ფლირტზე მეტი, მაგრამ ოჯახის შექმნისთვის დაინტერესებული ადამიანების სურვილზე ნაკლები. გესმით, არ არის აი აქ ისეთი სურვილი, სერიოზული დამოკიდებულება არ არის, გესმით, ურთიერთობასთან. Ეს არის უფრო ფლირტი, რაღაცა დროებითი ურთიერთობა. Აი ასეთი გამოჩნდა აი ამ ორი დაროდან, ორი დასტიდან, ისეთი ინფორმაცია. ნახეთ, ესე გამოიყურება ეს კაშლა. Ეს არის ჯეინ ოსტინი, ეს არის ოშო ძენ ტარო. Ოშოძენდა, რომ მოგვაწოდა ენერგეტიკული სურათი, თუ რა ენერგიები დრიალებს ამ ურთიერთობაში. Აი აქ პასიურობა ჩანს, პასიურობა ურთიერთობის. Აქ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა, ჭირსა და ლხინში, კი ბატონო, რამდენი ხანიც იქნებით. რამდენი ხანიც იქნებით. Მაგრამ ამ კაცის სიზანტერო ჩანს, ამას რა ვუყოთ ჩვენ, ა? რა გავაკეთოთ? ამისი სიზანტე ჩანს, ეს კმაყოფილია დღევანდელი დღით. Da, ნაბიჯის გადადგმაც არ უნდა, რომ რაღაცა გააセრიოზულოს ეს ურთიერთობა. Და თქვენი ფიქრებით ჩანს, აი ნახეთ, თქვენი ფიქრებით ჩანს და გვეფიქრობთ რა გააკეთოთ ამ ურთიერთობიდან, გახვიდეთ თუ დარჩეთ, ამას ფიქრობთ. Ეხლა ძალიან ბევრს აღარ გავშლი ამ დაროს, ეს უკვე რაღაცა პერსონალური გაშლის ფორმატს მიიღებს, ამიტომ აქ გავჩერდით ჩემო კარგებო. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად გაშლათ, ამე კონტაქტით და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად. Ეს არის საჯარო გაშლა. Მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტი. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Როგორ ხედავს ამას ტარო? ნახოთ აბა. Როგორ ხედავს ამას ტარო? თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Მეორე ვარიანტისთვის. Ჯერ როგორ ხედავს ახლა თქვენს ურთიერთობას ოშოზენ კი არა და ჯეინ ოსტინის დარო როგორ ხედავს, აბა ნახოთ ახლა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ესეც გამოყვა. Აბა ნახოთ როგორ ხედავს ახლა. აქ ჩანს რომ თითქოს პიროვნება გადის აი ამ გრძნობებიდან ტოვებს, აი ამ გრძნობების სივრცეს, ამ ურთიერთობას ტოვებს და გადის. აბა შემდეგ ვნახოთ. Აქაც ჩანს თქვენი დარდი ამასთან დაკავშირებით, როგორ მოიქცეთ, როგორ დააბრუნოთ ეს ადამიანი, ღრმა განცდები ჩანს. Და გამოსავალი გზების ძებნა. Როგორ მოიქცეთ? თქვენთვის ძვიფასი იყო ეს ურთიერთობა. Როგორ მოიქცეთ? დიახ, ახლა ეს ეხედავს. აბა ვნახოთ ახლა პერსპექტივაში. ურთიერთობის განახლების პერსპექტივა, ანუ შეხვედრის პერსპექტივას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ როგორ ხედავს შეხვედრის პერსპექტივა. განახლება, ურთიერთობის განახლება. Ურთიერთობა თითქოს გავს რაღაცა თითქოს დასასრულს, რაღაც თქვენთვის ესე მოიაზრება, ესე ფიქრობთ თქვენ, რომ ეს არის დასასრული. Ვნახოთ, რამდენად დასასრულია ეს, აბა ვნახოთ, ეს დასასრულია? Არ არის შემოკარგო ეს დასასრული. Არ არის ეს დასასრული, გამოჩნდება ეს პიროვნება აუცილებლად.
თქვენი ფიქრებით გამოიწვევთ ამ პიროვნებას, მაგრამ რა გინდათ? Ეს არის მათგვარად სრულ ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ, რომ ვითომ ძალიან უყვარხართ. Შეიძლება თქვენ გიყვართ, კი ბატონო, გასაგებია. Მაგრამ და არ გინდათ რომ დაინახოთ ეს. Შეიძლება ხედავდეთ კიდევაც, მაგრამ ნუ არ იმჩნევთ. Იმდენად გინდათ რომ მასთან ერთად იყოთ. Რაღაც სიახლოვე გინდათ მასთან. Ეს ადამიანი არ არის გულახდილი პიროვნება. Არ არის. Მოდით ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები, სადაც ადამიანი, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, ხო, რაღაც თავს იკავებს ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, თავს იკავებს, თითქოს რაღაც თავის ადგება არ უნდა, რაღაცაზე წინასწარ ფიქრობს, თითქოს არ არის მზად ოჯახისთვის, რაღაც არ უნდა ამ ურთიერთობის გართულება და გასერიოზულება, რაღაც ესეც არის. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან ხთალია, ვერ ბედავს რაღაც, საკუთარი თავის რწმენა არ აქვს, გესმით? Საკუთარი თავის რწმენა. შიშები აქვს, ხთალია, სუსტია, ნიადაგი არ აქვს რაღაცა, შეიძლება არც ფინანსები არ გააჩნდეს. Მოკლედ შეუმდგარი პიროვნება. ამ ეტაპზე. Მოდით ნახოთ ახლა თქვენს გრძნობებს, როგორ ხედავთ სამომავლოდ ამ პიროვნების მიმართ. Თქვენს გრძნობებს, თქვენ მთლიანად გრძნობებს შეხართ ამ პიროვნების მიმართ. Აქ ჩანს მონეტების დედოფალი, რომელიც აი რაღაცა ესე მარტო გრძნობს თავს, თუმცა ფინანსურად არაფერი არ უჭირს. Მარტო გრძნობს თავს, მაგრამ აი ამ პირად ცხოვრებას მისი ფინანსური მდგომარეობა ვერ ავსებს, ხო? ფინანსურია, პირად ცხოვრება. ხო, აი ეს არის რა, აი ეს მოწყენილობა აქვს, რომ თქვენ აი ეს ჩაფიქრებული პიროვნება არ არის მის გვერდით. აი ეს მოწყენილობა არასვენებს მას. Და ბოლოს ნახოთ ახლა აი ამ ფიქრების ქვევით ჩამოუყვეთ ჩვენ. Როგორ ბოლოს როგორ ხედავს ახლა ეს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენ შეხვედრას? აქ არის შემოკარგო პერსპექტივა. რვიანის მონეტები ჩანს. ამ პერსპექტივისთვის, აი ამ შეხვედრისთვის თქვენ უნდა იაქტიუროთ. Იმიტომ რომ ამ პიროვნებას აშკარად თავის ადგება არ უნდა, ვერ ბედავს, ვერც კპირდებათ ვერაფერს, გესმით? არ უნდა რომ რაღაცა შეცდომაში შეგიყვანოთ და უშოთ სერიოზულად რო იფიქროს, რომ დაქორწინდეთ და ჯვარი რო დაიწეროთ და ოჯახი რო შექმნათ, მერე ალბათ არ აქვს ამ ადამიანს აი ეს სიძლიერე, ეს ფუნდამენტი არ აქვს, რომ მიხედოს ცოლს, შვილებს, ხო? ცოლს, შვილებიც მოყვება, ესე არ არის? ეს ადამიანი აშკარად არ არის მზად ოჯახისთვის. Და ამ ადამიანს უწევს რაღაცა სიცრუების და ტყუილების თქმა, იმიტომ რომ თავს არიდებს ამ ურთიერთობას, ამის გამო შეუმდგარია. მოდით ნახოთ ახლა ჩვენ ენერგეტიკულად რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. აქ კი დაგვეხმარება ოშოძენ ტარო. აბა ნახოთ რა პროგნოზი აქვს ოშოძენ ტაროს თქვენთვის პერსპექტივებში. აბა ნახოთ. ეხლა მე მაინტერესებს ზოგადად ამ ურთიერთობაში რა ენერგეტიკა ტრიალებს. აბა ნახოთ. ნახოთ, აბა შევხედოთ. ზოგადად ამ ურთიერთობაში რა ენერგეტიკა ტრიალებს. შენელებული ურთიერთობა ეს თქვენ გეჩქარებათ, თორე შენელებული ამ პიროვნების მხრიდან, რომელიც არ ცდილობს არც ამ ურთიერთობის გაგრძელებას, არც არაფერი და ესე ხელოვნურად ანელებს და აჩერებს, იმიტომ რომ ეშინია ამ ურთიერთობის გაგრძელების, იმიტომ რომ შეუმდგარი, სუსტი პიროვნება. მისი ფიქრები, მისი გრძნობები, ეს არის ჩამოუყალიბებელი პიროვნება, გზაბნეული პიროვნება, სწორგზაზე არ დგას ეს პიროვნება და თვითონაც წვალობს და არ უნდა რომ სხვაც გაწვალდეს, ამაში ძალიან კარგად იქცევა. თვითონ რომ გრძნობს, რომ თქვა, იმ სწორგზაზე არ დგას, არ უნდა რომ სხვაც გააწვალოს. კი ბატონო, რაც შეეხება აი ამას,
აქ აი ამ ურთიერთობიდან რომელიღაცა გამოვა გამარჯვებული, სავარაუდოდ მეგონი თქვენ. Თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, იმიტომ რომ თქვენ არ გამოგადგებათ ეს პიროვნება ჩემო კარგო, არ გამოგადგებათ. აბა ვნახოთ მისი ფსიქოემოციური ტიპი. Ფსიქოემოციური მდგომარეობა, უბრალოდ მენტალური მდგომარეობა მისი. Აი ნახეთ. Ამ ადამიანის სრულყოფილებისთვის საჭიროა კიდევ რაღაც. Რაღაც რასაც თვითონ არ ცდილობს, მაგრამ იცის ძალიან კარგად, რომ მისთვის ეს არის საჭირო. Აბა თქვენი ფსიქოემოციური მენტალური მდგომარეობა თქვენი. Თქვენ მზად ხართ ყველაფერზე წახვიდეთ, უღონდაც ის იყოს თქვენს გვერდით. Აი თქვენი ენერგეტიკა, რომელიც სიყვარული, ამ ენერგიას ქვია სიყვარული. გესმით? Სიყვარული მის მიმართ. Ну, разизавт შეუსაბამობა, შეუფერებლობა თქვენსა და მას შორის. Ეს ადამიანი გაუბედავია. Თქვენ კაცზე იცით რა არის, როცა ოჯახი იქნება, კაცზე მეტი ტვირთი მოდის, უფრო მეტად. Ну, კი როგორ არა, თანასწორუფლებიანები არიან ქალის და მამაკაცის, მაგრამ უფრო მეტი პასუხისგებლობა ოჯახია მაინც, ხო? Ოჯახი. კაცი უფრო ძლიერი ესქესია. Ქალი უფრო სუსტია, უფრო მეტი ტვირთი, მეტი დატვირთვა, მეტი პასუხისგებლობა. Რა თქმა უნდა, ორივეზეა, მაგრამ მამაკაცი უფრო მეტად. Აი ეს ფინანსური უზრუნველყოფა. Ამ შემთხვევაში ამ მამაკაც ეს ფინანსური უზრუნველყოფის საფუძველი არ აქვს, ამიტომ თავსი გავიქცა და გთხოვთ რომ გაითვალისწინოთ ეს მისი მდგომარეობა, უხერხო მდგომარეობაში ნუ ჩააგდებთ ამ პიროვნებას, ან დაეხსენით, ან დაელაპარაკეთ რომ რა ვიცი, ან გააქტიურდეს, ან რაღაცა გააკეთოს, თუ ეს საუბარი უშველის ამ საქმეს. Და ბოლოს აბა შევეკითხოთ ესეთი რაღაცა. Перспектива ამ ურთიერთობის, აი დაოჯახების პერსპექტივას როგორ ხედავს აბა ოშოძენტარო? როგორ ხედავს ოშოძენტარო დაოჯახების პერსპექტივას ამ ურთიერთობაში? იცით რა, თქვენი დიდი სურვილია, რომ დაოჯახდეთ. აი თქვენი სურვილი, მაგრამ რა უნდა ქნათ, რომ ესეთი უხერხემლო ადამიანია, რა უნდა გააკეთოთ აბა ესეთი შეხვდათ? Ეხლა შეიძლება ბევრმა თქვას, რომ რეებს ამბობს ეს ქალი, რა ზღაპრებს ყვება. Კიდევ გეუბნებით, რომ ეს არის ინფორმაცია, ეს არის საჯარო გაშლა და ყველაზე, რა თქმა უნდა, არ რეზონირდება. Ეს არის სპეციფიკური ინფორმაცია და ვსაუბრობ ასეთ თემაზე. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, როგორ ხედავს ტარო? ურთიერთობა, რომელიც არის დაპაუზებული, ან დროებით დაშორებული ხართ, ან თქვენ გონიათ, რომ სამუდამოდ ხართ დაშორებული, მოკლედ ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა როგორ დაინახათ არომ და პერსპექტივაზე ვსაუბრობთ. Ეხლა შევეკითხოთ, მოდით, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Არა, ჩემო კარგო. Მე მგონი თქვენ იცით ეს, რასაც ნიშნავს, ეს არის კოშკი, სადაც ეს არის რღვევა, შეწყვეტა, დამთავრება, დასრულება. არა, ეს არ არის. Და თქვენი მოთმინებაც, იტყვენ ამითი, გაირკვევა ყველაფერი ამ ურთიერთობაში. Მოკლედ, მეორე ვარიანტისთვის აი ესეთი სიტუაცია მოვიდა, ვერ გაგახარეთ ვერაფრით. Მოკლედ, ასეთი სიტუაცია, ჩემო კარგო, ეს თქვენი არჩევანია, ასეთი შეხვდათ, რას იზავთ. ხო და ნუ ახლა ძალიან ბევრს ვერ გავშლი, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. Და ნუ შეიძლება და კიდევ ამომეღო მაგათ თქვენს მომავალზე, ამის მერე რა იქნება, მაგრამ ეს უკვე ესეთი საუბრები და ესეთი ძალიან ისეთი ღრმა ინფორმაციებში შესვლა, ეს არის უკვე პერსონალური გაშლის ფორმატი. Და ამიტომ ჯობია რომ ახლა გავჩერდეთ ჩვენ და ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი საუბარი ამ თემაზე. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, როგორ ხედავს ამას ტარო? გაიშალა ორი სახეობის ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო და ოშოძენ ტარო. ჯეინ ოსტინმა სიტუაციები დაგანახათ, ხოლო ოშოძენ ტარომ ენერგეტიკა, თუ რა ენერგიები ტრიალებს და მენტალური სფერო. წყვილების, წყვილის.
ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გასვლა. შემოკარგებო, დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Personalura taros cartis gashlis suveltatvis, shegakhsenebt rom videos kvemot ari informatsia, sadats mititebulia chemi telefonis nomeri da is aplikatsiebi, sadats mukhteba chveni gasaubreba. Momtsere damimesichet ugnebavt, damireket, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot ais romeli taros kindat. Aseti momsakhoreba aris pasiani da amaze visaubrot piratat. Kargit, minda gisurot, kidev ertkhel, bednieri akhali tseli, bednieri tseli konodet, bednierebis momdani tseli konodet, mshvidobas, jamtelobas da sikharuls gisurvebt, mravals daesarit da ghtisparvelobas konodet. Momaval shekhvedramde.